მოგესალმებით, დიდი მადლობა ყველას მობრძანებისთვის. დღეს წარმოგიდგენთ ჰამლეტის ახალ გამოცემას, რომელიც არის პირველი ქართული ინგლისური გამოცემა საქართველოში. ეს გამოვიდა სპეციალურად, ალბათ ყველა საერთოდ მინდა ვთქვა, რომ ალბათ ყველა ახალი წიგნის გამოსვლა ძალიან სასიამოვნო რამ არის, მაგრამ ეს წიგნი კიდევ იმით არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, რომ ის უკავშირდება ამ უნივერსიტეტში მართვისა და საზოგადოებრივ მეცნიერებათა სკოლის დაარსებას და ამ სკოლაში პირველი ძალიან ჭკვიანი წარმატებული სტუდენტების მიღებას. მე პირველ რიგში გულოცავ მათ ამ წარმატებას, ისინი საუკეთესოები არიან და იმ საუკეთესოთა შორის არიან ეროვნული გამოცდების მიხედვით, რომელთა უმრავლესობაც ჩვენს უნივერსიტეტში მოხდა. ეს წიგნი მომზადდა სპეციალურად ამ სტუდენტებისთვის, ისინი წაიკითხავენ ჰამლეტს ესეთი კურსის განმავლობაში, რომელსაც ქვია მაგნი ლიბრი, ანუ დიდი წიგნები და ამ წიგნის გარდა კიდევ ბევრ დიდ წიგნს წაიკითხავენ და გაეცნობიან. მაგრამ სანამ ამ მომენტამდე მოვიდოდით, ჩვენ რატომ ჰამლეტი? ბევრი გვეკითხებოდა ამას და ბევრი იმსჯელეთ და ვიდავეთ ერთმანეთში, რატომ უნდა ყოფილიყო ჰამლეტი. ერთ-ერთი მიზეზი არის, რომ ეს უკვდავი ნაწარმოებია, არსებობს ბევრი მოსაზრება, რატომ არის ეს უკვდავი და არსებობს ძალიან ბევრი მისი ინტერპრეტაცია და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ამ ინტერპრეტაციებს, ამ ჭკვიან ადამიანებს თავს არ მოვახვევდით. მაგრამ ერთ მაინც ვიტყვი, რომ ჩემის აზრით ერთ-ერთი რაზეც შეიძლება იყოს ჰამლეტი არის ადამიანის იმ მდგომარეობაზე, როდესაც ის მარტო რჩება ყველას და ყველაფრის წინააღმდეგ საკუთარი გადაწყვეტილებების პირისპირ. მე არ მგონია, რომ განათლება ვინმეს იცავდეს ამისგან, ალბათ უფრო პირიქით, მაგრამ მე მგონია, რომ გონიერ ადამიანს აქვს უპირატესობა ასეთ კრიზისში თვითონ ეძებოს კითხვებზე პასუხები და მიიღოს თავისუფალი გადაწყვეტილება. და ალბათ ამ კურსის ერთ-ერთი მიზანი არის, რომ თქვენ ისწავლოთ ძიება, მნიშვნელობის და არსის ძიება და ენდოთ თქვენს გონებას და იყოთ თავისუფლები. დიდი მადლობა. სიტყვას გადავცემ ბატონ ლელი მჭედელიშვილს, ჩვენი სკოლის დეკანს, რომელიც ცოტა უფრო მეტ გეტყვით ჩვენ სკოლაზე. მესალმებით სულელას, სტუმრებს მივესალმები, ჩვენს კოლეგებს და ჩვენს სტუდენტებს, რომლებიც ასე კარგად შეარქვა ჩვენმა მუცამ. რა თქმა უნდა, ჰამლეტი ჩვენი სკოლის საჭიროებისთვის გამოვიდა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ამ გამოცემის, ამ ორენოვანი გამოცემის მნიშვნელობა არის უფრო ფართო, ვიდრე ჩვენი უნივერსიტეტის შინაური საქმე. მას დიდი კულტურული ღირებულება აქვს ასეთი ორენოვანი ტექსტის გამოცემას. Good evening, everyone. I'm really happy to stand here and present the book of Hamlet for you. I think that, of course, it's really important for our School of Governance to study this play by Shakespeare, but I do think that it will be very useful by students who are studying in other universities, not only for them who are currently accepted at the University of Tbilisi. შემდეგ ნოცას ნათქვამს მე მინდა დავამატო, რომ მარტო იმაზე კი არ იყო დიდი მსჯელობა და კამათი, რატომ ჰამლეტი, არამედ თვითონ როგორ ჰამლეტი, აი ეს როგორ უნდა მიეწოდოს სტუდენტებს, ამაზე ძალიან დიდი წვალება და ტანჯვა და განცდები და გადავიდათ მე ერთხელ ჰორაციოსს ვიყავი ამ რეპეტიციებში, არა ერთხელ. მე კლაუდიუს. We had not only the difficulty to explain why we chose Hamlet, but we also needed to know how to deliver Hamlet to students, and sometimes we even took parts to like play Horatius or Claudius. ჩემთვის აგრეთვე ძალიან სასიამოვნოა ისაბა, რომ ეს ფაქტი ჰამლეტის გამოცემა დაკავშირებულია ჩვენს სკოლასთან. აი ახლა ჩვენს წინაშე არიან ჩვენი პირველკურსელები, რომელთა ერთ-ერთი კიდევ თავისებურება ის არის, რომ ისინი არიან პირველი პირველკურსელები ამ სკოლაში. მათთან ერთად იწყება ჩვენი სკოლის არსებობა და ეს სკოლა ძალიან ბევრი ფიქრის, ძალიან ბევრი ღელვის, ძალიან ბევრი განცდების, ძალიან ბევრი აქტივობის ჯაჭვი იყო უზარმაზარი, რომლითაც ეს დაგვირგვინდა აი ამ ჩვენი სკოლის სტუდენტებით. და მე მინდა როგორც ჰამლეტზე, აი რომ ვამოვით, რომ ამდენი
ამდენი ღელვა და ფიქრი და განცდები იყო და ასევე ამ სკოლაზე, მე მინდა ყველა ჩვენმა სტუდენტებმა იცოდეთ, რომ აქ თავარი ცენტრი და იდეების გენერატორი იყო ბატონი კახა. და ეს მინდა რომ დაიმახსოვროთ, ეს ძალიან ჩემთვისაც სასიამოვნო მოსაგონებელია ის დღეები, როცა ეს კეთდებოდა. I'm also happy that I see the students who are the first freshmen who the School of Governance has accepted, and the process of creation of the School of Governance was a really stressful and long process because we were planning everything, planning how to deliver this new product to our customer. And I all want you to know that the generator of the ideas which will be implemented in this school was and is Mr. Kachabenukite. ეხლა მე უნდა გითხრათ, რომ მართალია იცი თქვენ არჩიეთ ეს თქვენი სპეციალობა, მაგრამ მე მაინც მინდა ვთქვა ჩვენი სტუმრებისთვის და სხვებისთვის, რომ რა არის ეს ჩვენი სკოლა, ჩვენი მართვისა და საზოგადოებრივ მეცნიერებათა სკოლა. ჩვენი მას ამ სკოლის იდეა არის ძალიან კეთილი, სხვათა შორის ძალიან კარგი განზრახავდა საფუძვლად. რას გვინდა რომ მივახციოთ? ჩვენ გვინდა მივახციოთ შემდეგს, რომ სტუდენტებმა პირველ წყაროებით მიიღონ ფართო განათლება სოციალურ მეცნიერებებში, ეს ერთი პირველ წყაროებით, აი კარგად დააკვირდით. შემდეგ მეორე, რომ აითვისონ სოციალური მოვლენების, საზოგადოებრივი ცხოვრების მოვლენებისა და ინსტიტუციების ფუნქციების ანალიზის მეთოდები და მესამე, რომ დაეუფლონ მართვის პროექტების მართვის ხელოვნებას. და აი ამ განზრახვის საბოლოო მიზანი ეს არის დასაქმება, რომ თქვენ როცა კურსს დაამთავრებთ, თქვენ უნდა იყოთ მიმზიდველი დამქირავებლებისთვის, მიმზიდველი კონკურენტულარიანი ძალა უნდა იყოთ მათთვის და ასეთებიც იქნებით მე დარწმუნებული ვარ. ჩვენ აქამდე, აი ახლა უნდა გითხრათ, ჩვენ აქამდე მასწავლებლები და სტუდენტები ზღვის ორი სხვადასხვა ნაპირიდან მოვცურავდით. თქვენ ცალკე, ჩვენ ცალკე და ჩვენ ახლა აქ შევხვდით ერთმანეთს და ახლა ერთ ნავში ვზივართ უკვე. და თქვენ უნდა იცოდეთ, რომ აი ეს მიზნები რომ განხორციელდეს, ეს მიზნები რაც შეიძლება კარგად უნდა შევუწყოთ ერთმანეთს ეს ნიჭბების მოსმა ჰარმონიულად და შეწყობილი უნდა ვიყოთ ერთმანეთთან. აი თუ ამას გავაკეთებთ, მაშინ მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ყველა მიზანი განხორციელდება. დიდი მადლობა. There are several emphases that I want to make about the point of creating the School of Governance. First of all, the idea of creating this school is to give you a possibility to learn original texts and give the possibility to analyze those texts, original ones, and this will give you the ability to learn more about critical thinking. And of course, it's important for you to learn the project management, and all this together will help you, of course, to get really good jobs because the final destination of everyone who's going to college is to get a really great job. Before this, we lecturers and you students were going to different directions because there was no school of liberal arts education in Georgia who was offering the style of teaching we offer you now. But now we are together, and we should strive together to meet your expectations and meet our expectations and continue this long planned way together and make success out of it. გიორგი კეკელიძე, ერთ-ერთი ლექტორი, რომელიც უძღვება ამ კურსს, მოგიყვებათ უფრო მეც ლიბრი მაგნის შესახებ. შემიძლია რომ ხმამაღლა ვისაუბრო და თარგმნელიც არ გაწვალდეს, მიკროფონის გადაწოდება გადაწოდებით. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მე პირდაპირ დანიიდან მოვდივარ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ლექციაზე ვიყავი და შესაბამისად ჩვენი ლექციების კურსი ზუსტად იმას ითვალისწინებს, რომ მთლიანად ჩავერთოთ ტექსტში და ვიყოთ დანიაში, ვიყოთ ის პერსონაჟები, რომლებიც შექსპირმა ჰამლეტში გამოიყვანა, რაც შეეხება თვითონ ჰამლეტს და აი ამ საგნის არჩევას, თავისუფალი უნივერსიტეტი ერთ-ერთი კი არა და პირველია ნამდვილად, რომელიც შექსპირის ამ კონკრეტულ ტექსტს მთელი სემესტრის განმავლობაში სწავლობს გამოცვლილი, თუ შეიძლება ასე ითქვას, თითოეული თავი თითო ლექციაზე განიხილება თვითონ სტუდენტების მიერ და ანუ შეძლებს დაგვარად ვერთვები მეც, შეძლებს დაგვარად ზუსტი სიტყვა იქიდან გამომდინარე, რომ ვცდილობ რომ რაც შეიძლება ნაკლებად ჩავერთო. Right here I'm coming from Denmark, so it's kind of a coincidence that I'm going to teach Hamlet and I'm coming from Denmark right now. The idea of teaching Hamlet is to just imagine ourselves as dames and just be part of the play, exactly. It happens the first time in the reality of Georgian universities that the specific text by specific
Semester is taught during the whole semester, and the Free University is the first one to implement this idea of teaching, which is really popular in other schools and universities in Europe and America. After 4 months, we will really have people who know exactly not only the summary of Hamlet, but also ideas and discussion of characters and everything in detail. შესაბამისად ჩვენ თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ სულ რაღაც 4-5 თვის შემდეგ საქართველოში პირველი ჰამლეტოლოგები გვეყოლება. სულ მცირე სხვა ყველაფერთან ერთად იმას მაინც ისწავლიან, რომ ბოლო-ბოლო რაღა მართვის სკოლის წარმომადგენლები არიან და მომავალში ქვეყანა უნდა მართონ, ისე არ მართავენ, როგორც ამას კლაუდიუსი აკეთებდა და მე მგონი, რომ ეს მაინც გამოადგებათ, რა თქმა უნდა დანიელ მეფეებს მე შეურაცხყოფას არ ვაყენებ, საქართველოს არანაკლები ყავდა. After 4 months, we believe that we will have our new generation of so-called Hamletologues. I believe that at least the students who are studying in our School of Governance will have the ability to distinguish a good leader from a bad leader and learn not to govern country as Claudius did. I'm not talking only about the presidents and rulers of Denmark, but also Georgian kings, and we have a really good and many examples of how they did not rule and govern country well. დავძენ იმას, რომ გარდა უშუალოდ ჰამლეტის ასეთის ტექსტის სწავლისა, სტუდენტები მიეჩვევიან უშუალოდ მხატვრულ ტექსტზე ისე მუშაობას, რომ ეს არ იყოს გაანალიზებული მაინდა-მაინც დამატებითი ინტერპრეტაციებით და ტექსტი როგორც ასეთი არ იქვან მოცემულობად და შესაბამისად არ იყოს გამყარებული მაინდა-მაინც სხვა ინტერპრეტაციები, გარე ინტერპრეტაციები. It is really important that this course will give the students the ability to understand the text itself and don't use the ideas or discussions of other scientists or other people who are specializing in this particular area. So we believe that after learning Hamlet in details, they will be able to read other fiction or scientific novels and plays, and they will be able to analyze them by themselves without help of any other sources. ხოლო თვითონ გამოცემას რაც შეეხება, რომელიც ბრწყინვალე თარგმანი არის ივანე მაჩაბლის, ამაზე უფრო დეტალურად და ბილინგურია ბატონი მერაბ ხახანიძე გამოცემები, ამ შემთხვევაში გამოცემები და ეს ბევრი ისაუბრებს. Mr. Merab Khakhanidze will talk more about the publication, which is bilingual. It's in Georgian and in English. დიდი ხნით შევაჩერებთ ამ ყურადღებას. ჩვენ აქ ვართ ბევრი სიახლის მონაწილენი, შემსწრენი, დამსწრენი. I won't take too much of your time, but here we stand and we are seeing this new, everything, new stuff and new, how to say, new offer of Free University of Tbilisi. როგორც აკითხვა, დღეს აქ ესწრებით ახალი სკოლის გახსნას. პირველად საქართველოში არსდება, იხსნება ამგვარი სკოლა, მართვისა და საზოგადოებრივ მეცნიერებათა სკოლა. ეს ერთი. პირველად საქართველოში ჰამლეტი, როგორც სასწავლო კურსი, ერთი სემესტრის განმავლობაში იქნება შესწავლილი. პირველად საქართველოში ჰამლეტი გამოიცა ორ ენოვნად, ბილინგურად, ინგლისური და ქართული ტექსტები ერთმანეთის გვერდით. We are now attending the establishment of the new school at Free University of Tbilisi, which is the School of Governance and Social Sciences. And I'm really happy that it happens the first time that the bilingual book was published, which is in English and in Georgian languages, and Hamlet will be taught for the whole semester in this university, in this particular school. რაც ეხება ამ წიგნს, ინგლისური ჰამლეტიც, ქართული ჰამლეტიც მრავალგზის გამოცემულა, მაგრამ აქ ისინი ერთმანეთის გვერდით პირველად არიან, რაც სტუდენტებს და ნებისმიერ მკითხველს, რომელიც ამ წიგნს ხელში აიღებს, უჩვეულო აღმოჩენის წინაშე დააყენებს. აღმოაჩენს მკითხველი, რომ თურმე ინგლისური ენა, ისევე როგორც ქართული ენა,
არ არის მხოლოდ ის, რაც ტელევიზიიდან თუ ინტერნეტიდან იღვრება. აღმოაჩენს, რომ შესანიშნავი ინგლისური შესანიშნავად უთარგმნია შესანიშნავ ქართულ ენაზე ივანე მაჩაბელს. Hamlet in English and Hamlet in Georgian was published many times, but it's the first time that these two texts are published together. So it's very easy for students and for everyone who will have this book to compare these texts and to read the original one and to read the Georgian one. Also, all of you will see that the English language is not the same we are hearing it today from TVs and we're reading from newspapers or hearing it on the radio. It's also very ancient and it's very different from what we are speaking today. And the brilliant text of Hamlet, written by Shakespeare, was brilliantly translated by a brilliant translator whose name is Ivane Machabeli. საქართველოშიც და ჩვენს უნივერსიტეტშიც ბევრი სიახლეა, თუმცა ის, რომ ამჯერად ჩვენ ფილოსოფოსები მოგვიხმეს საქართველოს მომავალი მმართველების აღსაზრდელად, ეს ახალი არ არის. ეს სხვა თუ არაფერი პლატონიდან და არისტოტელიდან იწყება. ხან ეს კარგი შედეგით თავდებოდა, ხან ნაკლებად კარგი შედეგით. ჩვენი მუშაობის შედეგი და ნაყოფი ალბათ მაშინ გამოჩნდება 10-15 წლის შემდეგ, როდესაც საქართველოს პარლამენტში, საქართველოს მთავრობაში, საქართველოს დიდი ფირმებისა თუ ბანკების საბჭოებზე, სხდომებზე ჰამლეტის ტექსტი სწორად და კარგად იქნება დამოწმებული. Of course, it's not an innovation that philosophers are invited to teach students, because during the Plato it was common. It was common to invite philosophers to teach the students, and the result of our work and the result of our hard determination will be shown after 10 or 15 years, when all of you will be part of Georgian parliament, part of government, the heads of organizations, and what you've learned in Hamlet will be actually implemented rightly and correctly in your work. Thank you. ჩვენი საპატიო სტუმარი არის დანიის სამეფოს საპატიო კონსული და მე ვთხოვ მას ორი-ოთხი სიტყვით მომართოთ. Our honorable guest, honorary consul from Denmark. Do I need this? I don't know. I might need this. I'm not the Prince of Denmark, but I'm a real Dane. And I'm happy that you have had the opportunity to visit our country. He didn't actually visit. He implied that during the lecture. So okay. Okay, but you should go then. We just had elections in Denmark, and I don't know if any of the politicians read Hamlet, but. Some people will say that there's still something rotten in the state of Denmark. What's interesting is obviously that Shakespeare chose Denmark to be the place to play this, or where this play is performed. But I mean, the real interesting thing is obviously that, you know, the struggle with moral issues and ethics and all the complications in human life, and thinking that this was written in around 1600 or 15 something by a man who actually ended up very famous and very rich and one of the famous playwrights of England, but died at 52, I think it was. It makes you think, you know, that a guy could write something that was so significant and still so real that we use it in our modern world to teach and to understand, is something that we might want to think a little about. I don't know
when legislations are written, not only in Georgia but many other places, and they only last for 6 months, and then we have to change them again and so on. This is a piece of literature that has been standing for a long, long time, and maybe we could learn a little bit from that. You're definitely going to teach it, I'm sure. So, congratulations. It's, I would think, a wonderful translation. I'm not capable of really judging that, but the English is this English is a very difficult thing to translate, and I think that I'm sure that there's been done a good job on this. So congratulations very much. Thank you. And do we need I don't think we need a translation. No. And I would like to ask another honorable guest, Mr. Doug Macmillan, from the Deputy Head of Mission from the British Embassy, to deliver a few words. Thank you very much. I'm immensely proud and impressed to be here. Proud as somebody who is nominally from the country that was the birthplace of William Shakespeare, although I'm a Scotsman rather than an Englishman. We're now all one big happy family, so we can claim him as our own. And similar to what my colleague Espen said, it's the ability of Shakespeare's writing, things that were written 400 years ago by a man who was born, you know, this guy born in an English village 450 years ago, the ability of him and his works, his plays, his sonnets, to describe, I would say almost better than anybody, emotions that we all feel. And Hamlet is about grief and despair, and it's about anger and trauma and desire and all of those things. And they're all things that we feel. There are some things that I felt as I was sitting in a traffic jam on Rustaveli Avenue and not able to get here. But they're things we feel in our day-to-day life and things we feel at special moments. And I hope that as you study this play and you look at the text, at the English and at the Georgian, that you're able to absorb its relevance for the modern day, and also some of the thoughts of the man who was writing it back in medieval England. It's also apparently Shakespeare's most often performed play, and I was reading a little bit about it, doing a bit of research today, and I read that the Royal Shakespeare Company England, they reckon that actually somewhere in the world Hamlet is being performed every minute of every day. I don't think we can ever prove whether that's true or not. And it's also Shakespeare's longest play, which is perhaps why you're spending a whole semester studying it. Good luck to you, is all I would say. For anybody who's here who's not going to be studying it, take a copy like I've done and read it for fun. And if possible, go and see it when it's next on at the theatre. Thank you very much. I commend this book and this course to all of you. ახლა ჩვენთან სტუმრად არის კიდევ ერთი არაჩვეულებრივ სასიამოვნო სტუმარი ყავს ქალბატონი მარინა. თარგმნელის მერაბ მოვაკო. აჩაბლის შტაბ. ჯერ ესეთი მშვენიერი იდეა მე მგონი ამ პიესის შესწავლა ეს მართლა ძალიან ესეთი ახალი და ალბათ ძალიან ბევრი რაღაცის მომცემი იქნება თქვენთვის ყველასთვის და მოულოდნელობით სავსე იქნება ეს თქვენი შესწავლა. მინდა რომ გისურვოთ წარმატება ამ გზაზე. ძალიან რთული ტექსტია, გასაკვირველია და მე იმედი მაქვს რომ ძალიან ზუსტად კარგად და სწორად შეძლებთ ამის ყველაფრის, თუმცა ალბათ ესე ერთ მნიშვნელოვანი რაღაცა დასკვნების და ის გაკეთება გაგიჭირდებათ და შეიძლება რაღაცა წლების შემდეგ გაიგოთ ის ღრმა აზრი, რომელიც იქ დევს. ყოველ შემთხვევაში გისურვებთ წარმატებას.
grandchild of Nivan Machiavelli was here, and she's very grateful. She's wishing you success, and she's really happy that you chose exactly Hamlet to be taught at this School of Governance and Social Sciences. And she believes that you will get a lot of skills and education from it. And it's really hard text, so it might be difficult for you to understand. But after 5 or 10 years, you'll still remember some really valuable words from Hamlet, and she hopes that you will use those valuable words in your work and in your job. Thanks. დიდი მადლობა მოთმინებისთვის. ახლა უბრალოდ საზეიმოდ გადავცემთ ჩვენ სტუდენტებს ამ წიგნებს. მოგზავნთ პირველი კურსის სტუდენტები. ბაკურაძე ანა. ბაჯელიძე მარია. დეგაშვილი ნინო. ბულიგინი ნიკოლოს. გაფრინდაშვილი დიანა. ვასალია სოფიო. ბოლაშვილი მარია. ბოლაშვილი ცოტნე. დოლიძე ალექსანდრე ელიაშვილი ლევან. ბაშაყმაძე გურა. თეკლა ლეკუა. ნათია ზაქრაძე. იაშვილი გიორგი. კარტოზია თათია. ირაკლი იკნაველი. მამულაშვილი ანა. ჟავანაძე გიორგი. თეკლა ნანუაშვილი. უგლავა სოფიო. ხალაძე ნათია. ხანთარია ნინო. შალვაშვილი მარიამი. შიოშვილი ია. ჩოკოშვილი ანა. ნინო ჩუბინიძე. ჩუნთიშვილი თორნიკე. სინცაძე მარია. ნინო ჭერეტაშვილი. სალომე ხაზიური. სალომე ხატიაშვილი. და სალომე ჯანელიძე. გუიდა წიგნი გაგვიგია. არა, მეორე ცერცვაძე ანი. სიმაკოვიძე ანა. ძალიან დიდი მადლობა ყველას მობრძანებისთვის. დიდი მადლობა. დამთავრდა ოფიციალური